მოგესალმებით თქვენი მყოფებით ტაროს არხზე სადაც დღეს უნდა შემოგთავაზოთ აი ასეთი გაშლა ტაროს გაშლა სურვილის ასრულებაზე კი თუ არა პასუხი დიდი ხნის ოცნების შესრულების პერსპექტივაზე გაიშლება ოშო ძენ ტარო შეგახსენებთ თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა. პირდაპირ ეთერში გაიშლება ტაროს კარტი. სურვილის ასრულებაზე. აი დიდი ხნის ოცნება და მისი შესრულების პერსპექტივაზე. აბა ნახოთ. ნახოთ აბა. Taro gaishleba sam variantat. Romeli variantit rezonirdeba tkventan mimartebashi, ai is ikneba tkveni. Taro gaishleba skemis mikhedvit. Შეგახსენებთ იშლება ტარო ასეთ თემაზე. სურვილის ასრულების პერსპექტივა. დიდი ხნის ოცნების ასრულების პერსპექტივა. რამდენად გაქვთ ასრულდება თუ არა. აბა ვნახოთ. ჯერ დავიწყოთ აქედან. რა იყო ადრე? Ხედავ საუბარი გვექნება პირად საკითხებზე მამაკაცისა და ქალის ურთიერთობაზე თქვენ ცხოვრებაში თქვენს პირად ცხოვრებაზე ეს არის პირველი ვარიანტი და საუბრობთ ყველაფერი როგორ დაიწყო აქ გამოჩნდა ინფორმაცია რომ თავიდანვე დასაწყისშივე ეს ურთიერთობა იყო განწირული, ვინაიდან რომელიღაცა მხრიდან ან თქვენგან ან მისგან ეს არ იყო გულწრფელი გრძნობა. თავს გაჩვენებდათ ძალიან მოსიყვარულე ადამიანად, მაგრამ სინამდვილეში იყო სხვა. აგრეთვე ეს ურთიერთობა იწვევდა თქვენში ხშირად გაღიზიანებას, იმიტომ რომ ისე ვერ იყო როგორც თქვენ ქსოვდათ და თქვენ გინდოდათ. შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო თქვენი მოგზაურობა, აი, როიტყვი ხიფათიანი მოგზაურობა. აი, ამ ურთიერთობაში ყოფნის დროს თქვენი მოგზაურობა ხიფათებით და უსიამოვნებებით. აი, ასეთი იყო ეს ურთიერთობა თავიდან, დასაწყისში. შემდეგ, ხო ძირითადი რა ხდება? Ანუ ეხლა ეხლა რა ხდება? თქვენთვის უკვე ცნობილია ეს ყველაფერი და ხართ ეხლა იმ ეტაპზე, როცა აცნობიერებთ ამ თქვენს ურთიერთობას, ჩემოკარგო, ხართ უკვე გაძლიერებული, როიტყვენ, თქვენ ეტყობა გაქვთ ის ცოდნა, რაც არის საჭირო, აი რო სიბრძნე, რასაც ქვია. სიბრძნე კი მოდის გამოცდილებების შედეგად, ხო ესეა? Თქვენ მიღებული გაქვთ საკმაოდ როიტყვენ არასასურველი გამოცდილება აი ამ ურთიერთობიდან და შესაბამისად თქვენ მიღებული გაქვთ უკვე სიბრძნე რომელიც აი ამ განსაცდელმა შეგძინათ ამ განსაცდელმა ყოველი განსაცდელი ჩვენ გვეხმარება რაღაც ერთი ნაბიჯით უფრო მაღალ დონეზე განვითარდეთ სულიერად შემდეგ რა იქნება? ეხლა უკვე გაეცემა პასუხი თქვენი ოცნების და თქვენი სურვილის ასრულების პერსპექტივას. აბა ვნახოთ. თქვენი ოცნების ასრულების პერსპექტივას.
როგორც გითხარით, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ მიღებული გაქვთ აი ძალიან მწარე გამოცდილება, ეს გეხმარება თქვენ, რომ ძალიან ბრძნულად მიუდგეთ თქვენს მომავალს. Თქვენ გაქვთ სურვილი, აქ ჩანს სურვილი, კერძოდ თქვენი პირადი ცხოვრების მოწესრიგებაზე, რომ როიყვნენ დაადგეს საშველი თქვენს პირად საკითხებს, თქვენს პირად ცხოვრებას და მოწესრიგდეს, ასე ვთქვათ, დალაგდეს. ჩანს აქ თქვენი ფიქრები, იცით რა არის, ხოთიშორის მაიზამარც არც ცდილობთ, რომ რაღაც აი ხელოვნურად არც ცდილობთ, რომ რაღაცა მოწესრიგდეს და იაქტიუროთ და უშოთ აი მამაკაცის გაცნობის მიმართ და რაღაც. არა. ნებაზე ხართ, ნებას მიყვებით, გესმით? აი ცხოვრებისეულ დინებას მიყვებით. თქვენი სიბრძნის როიტყვენ დახმარებით. Თქვენ უკვე ისე ხართ გაძლიერებული ცხოვრებაში, ისე ხართ გაძლიერებული, რომ უკვე აქტიურობაც არ გჭირდებათ, გესმით? აი თქვენი სიბრძნეებით იქცევით, უკვე თითოეული თქვენი ნაბიჯი არის უკვე გათვლილი ბუნებრივად უკვე. შეიძლება ითქვას, რომ აი უკვე აცრილი ხართ, აცრილი ბუნებრივად აი ამ საშიშურებებზე, რომ ესე არ მოხდეს. თქვენ უკვე აღარ შეცდებით ცხოვრებაში, ენდეთ თქვენს ინტუიციას. Ძალიან კარგად გაქვთ განვითარებული ინტუიცია, თუმცა ზოგჯერ კი არა და ზოგჯერ აი ამოტივტივდება ხოლმე ის ძველი ფიქრები, გესმით, რომელიც აფრკოლებს რაღაც აი ახალი ქვეცნობიერის დონეზე ახალი აზრების და ახალი თქვენ შეტყობინებების შემოსვლას აფრკოლებს, გესმით? და ამიტომ თქვენი ქვეცნობიერი ცოტა ეცადეთ, რომ ამ მედიტაციებით, ლოცვებით, რომ გაასუფთავოთ თქვენი ეს ქვეცნობიერი აზრები. მესამე თვალი, რომელიც საკმაოდ კარგად გაქვთ განვითარებული, გეხმარებათ თქვენ უკვე შემდეგ უფრო ჯგვიანური ნაბიჯების გადადგმაში. და თქვენ გამოჩნდით აქ, რომელიც ხართ აბსოლუტურად მინდობილი სამყაროზე, აბსოლუტურად, და სამყაროც არ აპოვნებს ჩემოკარგო. გადმოვა თქვენკენ მადლი, იცით როგორი? აი სულიერ სიმშვიდეს იგრძნობთ, შეიძლება უკვე გრძნობთ კიდევაც ამას. Შეიძლება გრძნობთ, აქ ესე გამოჩნდა. რაც შეეხება სურვილების ასრულებას. სურვილის ასრულება აი ამ პირველ ვარიანტში, ხო? მაინცდამაინც დიდი სურვილი არ გაქვთ, იმდენად ხართ დაღლილი აი რაღაც აი ამ ცხოვრებით, იმდენად ხართ სტრესიდან ახალი გამოსული და იმდენად ხართ დაღლილი, რომ აი ბედნიერად გრძნობთ თავს აი ამ სიმშვიდეში, სიწყნარეში, აი ამ სიბრძნეში, რაც თქვენ მიიღეთ, გესმით? რაც მოგიტანათ აი ამ განსაცდელმა. მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს პირადი ცხოვრების მომავალს. Როგორ ხედავს, აბა ვნახოთ. Სულ ცალკე დავუსვათ აი ესეთი შეკითხვა. Როგორ ხედავს? Როგორ ხედავს, ვნახოთ აბა თქვენს პირად ცხოვრებას ოშო ძენ ტარო, როგორ ხედავს? ეს არ არის ძალიან შორი პროგნოზი, შორი დროის და შორი დიდხანგრძლივი პერიოდის პროგნოზი. სადღაც, ну, 1-2 წელი დაახლოებით. აქ არის აი ესეთი სიტუაცია, საკუთარ თავში ხართ დარწმუნებული, მაგრამ ძალიან ძალიან დარწმუნებას არ გამოგივიდეთ ახლა თქვენ. იმიტომ რომ ადამიანი ხმა მოხუცებულობამდე უშვებს შეცდომას და ძალიან დარწმუნებული ნუ იქნებით ამაში, რომ ვთქვათ არ დაუშვებს შეცდომას. ხო, აქ არის თქვენი საკუთარი თავის გამოცდა. და კიდევ და კიდევ გიმეორებთ, ძალიან ბედნიერად და კმაყოფილი ხართ თქვენ დღევანდელი აი ამ ცხოვრებით, როგორც დღეს ცხოვრობთ. Მოდით აბა ახლა კონკრეტულად დავსვავ შეკითხვას, რაზედაც არის ახლა ეს გაშლა, ხო? კი თუ არა. აბა ვნახოთ, კი თუ არა. თქვენი ჩანაფიქრი
თქვენ ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. Ასრულდება თუ არა? Აბა ვნახოთ. Ვნახოთ აბა რას გვეტყვის ტარო. Nachet ra movida, tunca shenelebulia, ragatsa situatsiebi da ragatsa movlenebi tkven tskhovrebashi, magram mutpinebit da ai am samparostan tanadgomit, chemukargo tkveni ai es pikrebi, tunca mogvianebit, magram mains agisruldebat. Ak eseti informatsia. Ver getqvit rom zalyan damshvidebuli ikneba tkveni tskhovreba sanam es agisruldebat. Ai თქვენი ჩანაფიქრი, მაგრამ არის დიდი პერსპექტივა, რომ თქვენი ჩანაფიქრი ასრულდეს. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. Ასეთი იყო პირველი ვარიანტი. Მეორე ვარიანტი. Meore variante. Ișleba oșo zendaro, ase temase. Randina tari perspectiva tkveni suvilebis asrulebis. Ki tu ara. Pasuhi gaetsema didi khnis otsnebis shesrulebis perspektivas. Ჯერ დავიწყოთ საუბარი იქიდან. Ყველაფერი ეს როგორ დაიწყო. Ცოტა შევეხოთ წარსულს. Გარკვეული საბეჭდილება რომ შემექმნას. Მომხდარზე. Აბა ნახოთ. Რა იყო? Როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? Მეორე ვარიანტი. Თქვენი წარსული. Თქვენი წარსული. Ak shans tkveni buneba, tkveni chagedili buneba, roi tkven akontrolebt tkvens ai emotsiebs, magram es emotsiebi aris sakmaot negativuri da rom ar gagekontrolebinat es tkveni emotsiebi, es tkveni negativuri ganzqoba, mashin kide upro tsudat ikneboda tkveni sakme. Da, ასნობიერებთ ყველაფერს, გადაფასებას ახდე, მოახდინეთ უბრალოდ, ამას ვამბობ მე წარსულს. Უკვე მოახდინეთ თქვენ გადაფასება თქვენ ცხოვრებაში, რომ არ უნდა გაგეკეთებინათ ეს და რომ აი ამეების ნაცვლად უნდა მოქცეულიყავით ასე და ასე. Თქვენ უკვე შეიძინეთ ახალი ხედვა. Ну აი სხვანაირად უყურებთ უკვე ცხოვრებას, ხომ გესმით? Თქვენი მდგომარეობა, აბა, ეხლა ამ დღესდღეობით როგორ გზნობთ თავს? Თქვენ უკვე ხართ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც გადაიტანეთ წარსულში. Შეგძინათ ამ ყველაფერმა მოთმინება, ამ თვით კონტროლმა შეგძინათ მოთმინება და ყველაფერი კარგისკენ მიდის. Გესმით? Აბა ვნახოთ ახლა ეს კარგი რა იქნება. Რა იქნება კარგი? Კარგი. Კარგი იქნება ჩემო კარგო ის, რომ თქვენი ცნობიერება სუფთავდება და თქვენ ცხოვრებაში შემოდის უფრო მეტი პოზიტივი და მეტი სწორი და კარგი ენერგიები, რაც თქვენთვის არის აუცილებელი. ხლა ეს ისეთი კარტია მოვიდა აქ, რომ ძალიან ფართო სპექტრი, რომ ყველაფერში რომ გაგიმართლებთ. Cum gesmit, ela perși gagi matlept. Da, ești knebat kveni, roitwen, ai arsulis, shedegi, rats gastavlat, kven, am arsulma. Chahart, kven, zalenk ma opili, ai am kartidan, shemidzliav tkva,
რომ თქვენს ისევე როგორც წინა ვარიანტში, თქვენს აგესრულდებათ თქვენი ოცნება, ოღონდ ცოტა მოგვიანებით. Აბა ვნახოთ, დავადასტუროთ კიდევ რამდენიმე კარტით. Კითუ არა, აბა რამდენად არის პერსპექტივა თქვენი სურვილის, თქვენი ოცნების ასრულების. Თქვენი ოცნება ასრულდება მას მერე, რაც მოხდება აი თქვენი ენერგეტიკული სისტემის გასუფთავება. Აი რაღაცა დაიწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ახლიდან ახალი პერიოდი დაიწყება თქვენ ცხოვრებაში. Რაღაც მტკივნეულად, მტკივნეული წარსული დამთავრდება, დაასრულებთ თქვენ ამ მტკივნეულს წარსულს და აი ახლიდან იწყებთ, როიტყვენ აი ნახეთ გამოჩნდა თქვენი პირადი ცხოვრება, სავარაუდოდ ეს მეორე ვარიანტიც ეხება პირად საკითხებს, გამოჩნდა თქვენი პირადი ცხოვრება, რომელიც არის როიტყვენ აი ნაზავი ფიზიკური და სულიერი ურთიერთობების ჰარმონიული. Მინდა გაჩვენოთ ეს, აი შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ, მოათავსოთ თქვენს მობილურში. Ai am ურთიერთობას მიაღწევთ მხოლოდ მას შემდეგ, როცა ძალიან მტკივნეულად დაასრულებთ რაღაცას. Რაღაცა ერთი პერიოდი დამთავრდება თქვენ ცხოვრებაში მტკივნეულად. Სულიერ ტკივილზე მაქვს საუბარი და არ არის გამორიცხული, რომ დეპრესია მოგიცვათ და შეიძლება ითქვას, აი სხეულის ტკივილი იქნება, სულიერი გადასული ფიზიკურ ტკივილში. Აგრეთვე აქ ჩანს თქვენი გაძლიერება ენერგეტიკულ დონეზე, გაძლიერება, რაშიც გეხმარებათ სამყარო და თქვენი სიბრძნე, რასაც შეიძენთ თქვენ ცხოვრებაში. Აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი, საკმაოდ კარგი, თუმცა აი ამ კარგ დასასრულს ესეთი არასასურველი და ტკივილიანი წარსული ხდებოდა წინ. Და მესამე ვარიანტი. Მესამე ვარიანტი საუბრობთ ასეთ თემაზე: კითუ არა, ტარო გაიშლება სურვილის ასრულების პერსპექტივაზე. პასუხი: დიდი ხნის ოცნების შესრულების პერსპექტივაზე. აბა ნახოთ, როგორი პასუხი დაიდება. Ნახოთ აბა რა პასუხს გაგვცემს ჩვენ ოშო ძენ ტარო. Რა იყო წარსულში, როგორ დაიწყო ყველაფერი? ძირითადად ეხლა, ალბათ ეხლა როგორ ხართ, როგორ მიმდინარეობს თქვენი ცხოვრება, თქვენი ემოციები, თქვენი მენტალური სფერო და რა იქნება? Რა იქნება? აბა ნახოთ. Რა იყო? Როგორ დაიწყო ყველაფერი? აბა ნახოთ, როგორ დაიწყო. Როგორ დაიწყო? თავიდან დაიწყო ძალიან სულელური, იმპულსური ნაბიჯებით, გაუთვალისწინებელი და წინ დაუხედავი ნაბიჯებით, რასაც მოყვა სულიერი ტკივილი და თქვენ აი ამ ტკივილს, აი ამ ფიქრებს როიტყვენ აი იკლავდით თქვენს თავში. Გესმით, ვერ გამოხატავდით ამას და ცოტა არ იყოს თქვენს ნერვულ სისტემაზე და თქვენს ემოციებზე და მენტალურ სფეროზე უარყოფითად იმოქმედა ამ ყველაფერმა. ჰქონდათ დიდი პოტენციალი, რომ თქვენ ამას დაძლევდით, საკუთარ თავში იყავით დარწმუნებული, რომ ამას გააკეთებდით, ეს გამოვიდოდა ისე, როგორც თქვენ გინდოდათ, მაგრამ ყველაფერი ისე არ წარიმართა, როგორც თქვენ გინდოდათ. აბა ეხლა როგორ განიცდით, რას განიცდით? ნახოთ ახლა.
Ehla, șeli bait vas rom, mim dinarov, scotkeni sa reabilitatio, periodi, emoțiuri, emoțiurat, unda ahstket, kesmit, dans, gnardet, dam, švidet, mentalurat, gulis energeticului chakra, agretve, canicis reabilitatia, sa se vtkvat, agretve, tkeni azromneba, tkeni jamtiloba, gamočindak, rom. Arări să văd scărcat, am emoții urponze. Tumță pe la peri tavac de pe la peri camos o de pe, pe eclav nahot, rogoric neba. Că ni mama vali, am nahot. Că ni mama vali. Că ni mama vali asetia. Polom de argac ma copilept, es rutbanai. Sul copile vizuiz, răgază argas fenepti, ce e tkveni, ai suli, iri sul copile vizuiz, tsovrebise uli sul copile vizuiz, argas fenept, răgază aris, răgază ghirnit goni, pasta, survul spadeps, tkvenși, rom, idev gana gzot, mugza urupa, tsovrebași, da, satavgada salu, mugza urupa, să tkvati. Da, hart, idev iluzie, pșicit, rom, იქნებდა ეხლა გაგიმართლოთ, იქნებდა ეხლა გაგიმართლოთ. Მოდით აბა დავსვათ ასეთი შეკითხვა ჩვენ ბოშოძენ ტაროსთან. Რაც თქვენ ჩაიფიქრეთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ახდეს აი ეს სურვილი. Კი თუ არა, ახდება თუ არა. Აბა ვნახოთ. Აბა ვნახოთ რა პასუხი აქვს ბოშოძენ ტაროს. Ნახოთ. Survilis asrulebas. Tkveni survilis asrulebas. Es ari mesame varianti. Tkveni survilis asrulebas. Sasaulia. Akats amovida sheqvarebulta karti. Motpinebit, qvelaperi kargat dalagdeba. Ubralot khandakhan kidev tkven gagixsenebt kholme. Ai es tsarsulis stresi, ase vtkvat. Ise zogadat arahat tken, ai zalen pesimisturi adamiani da ragatsa. Tumtsa kondat ragatsa iseti periodi, ai tsarsulshi, rom zalen datkunuli da rogori qavit, itsit, ai iklavdit tkens tavshi am fikrebs, am sevdas da ai am ukmaqopilebas tkeni tskhovrebis mimart. Kho, ese igi molodinit da ai am tsarsulis paternebis მოგონებების გადალახვით თქვენ მოგივათ პირად ცხოვრებაში ბედნიერება, ჰარმონია და თქვენ აი სულიერი ჰარმონია აი ნახეთ პიროვნებასთან რომელიც ჩანს. Აქ ჩანს სულიერი და ფიზიკური ჰარმონია ქალსა და მამაკაც შორის და ღმერთმა გნას რომ ასრულდეს აი ეს ინფორმაცია ისე როგორც გამოჩნდა. Tunca, kidev gaptkhilebt, rom gaithvalisinot, tsarsulidan gamodit da nu chaitsiklebit tsarsulis mogonebebshi, rats moxta gaushvit tsarsulshi da tken gelodebat zalyan lamazi da zalyan kargi momavali. Aseti iqo mesame varianti. Gaishala oshotsen taro. Da saubrobdit aset temaze. Taros gashlash survilis shesrulebaze, ki tu ara, pasuhi, didi khnis otsnebis shesrulebis perspektivaze. Taro gaishala sam variantat, romeli variantits rezonirda tkventan mimartebashi, a is varianti ikneba tkveni. Gamoitseret taros arkhi da ikve gaaktivuret zaris ghilaki, rom ar gamokchet ai eseti pirdapiri chartvebi. Romeriți perioada din martie pe holme, ჩვენს arhse, da, agretuet aros ajaro gashlebi. Agretuet da like-et video, es Edgar Madlire viscamu habuleba ikneba tkvenim hridan, rad auzile belia da aros tuies, imisatus upro karga dimushaos, da upro zusti informatsie bi mogvats odos. Agretuet akve shegaxsenebt visats gaqt survili, visats gaqichndebat survili. Personalurat taros gashlis,
Da, mireket ar momțeret telefonis numărepse, hutit schrat schrat, hutit șviti șviti, sami odhi sami. Gagișlit personalurat taros cards, WhatsApp-is, an Viber-is aplicație și tu în dasot șekit hebs, taro, kiki pasu hebt. Aia se mușaus personalurat taros, personaluri cașlasia. Ასე დამგვარად ჩვენი საჯარო გაშლა, ტარო საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. Მინდა გესურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.